მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოდ, აროსარხის სტუმრებოდ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორაკული და ლენორმანის ორაკული, აი ეს, და სალვადორ დალის ტარო, აი ეს. ასეთ თემაზე. რა მოგელით დეკემბრის თვეში? Ანუ რა მოდის? Რა მოდის დეკემბრის Decembris tvestan ertat. Decembris tvestan ertat. Ramodis decembris tvestan ertat. Batonu, nahotaba. Ramovlenebi, ra situatsiebi, ho? Ramovlenebi. Da, ra situatsiebi. Ristvis unda iqot mzat. Ristvis unda iqot mzat. Da? Ra siketeps unda elodet. Ra siketeps unda elodot. Elodet. Ai ese. Nahot ekhla. Nahot, rogor khedavs zogadat dekembris tves tkventan mimartebashi. Am temaze erti video ukve chatserili maqs, magram es upro ragatsa sva formulirebit davsvis shekitva, kho? Arceti video ertmanets ar gavs ramnentats esai damokidebuli informatsiaze. Rogori ganlageba ekneba arkanebs, ra informatsia shedgeba markanebisgan, kho? Amiton vnakhot aba dges ras gvtavazobs chven. Ras gvtavazobs dges orakuli da Salvador Dalis taro. Darchit videos bolomde miqoret misminet. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენთან თქვენ სიტუაციასთან ახლოს იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ახლა ცოტა ხანში. დეკემბრის თვე. Მოდით, ზოგადად როგორ ხედავს, აი თლიანობაში, რაღაც 1-3 არკანით ნახოთ აბა, როგორ ხედავს დეკემბრის თვეს ლენორმანის ორაკული. Შევხედოთ აბა ლენორმანის ორაკული როგორ ხედავს. ესე. ესეც 2 და 3. Არა, ეს არ მინდა. აი ეს მინდა. 3. Კარგით. Ეხლა ნახოთ სალვადორ დალის ტაროს შევეკითხოთ. Როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო დეკემბრის თვეს თქვენთან მიმართებაში? 1 2 და 3. ნახოთ აბა რა პასუხი აქვს. 1 დასტას და მეორეს. 2 განსხვავებული დასტაა, ხო? 1 არის ორაკული, მეორე არის ტარო. შევხედოთ. დეკემბრის თვე. Decembris tve, oraculis mihedit da Salvador Dalis taros mihedit. Ese da ese. Decembris tveshi, tkveni sakcierit vigatsa zaraldeba. Vigatsa dakkargavt tkven, tavisi sakcielis gamo. Nu tavisavs daabralos. Თავისთავად დააბრალოს, იმიტომ რომ ჩანს ატირებული და დასევდიანებული თქვენი დაკარგვით, მაგრამ თქვენ პირიქით კარგად ჩანხართ. თქვენ ჩანხართ პრინციპულად და განთავისუფლებული, ასე ვთქვათ. Გაძლიერებული ჩანხართ. Ნახეთ წიგნი, რომელიც ძალიან ისეთ კარგი ინფორმაციას ინახავს თქვენთვის. 10-იანის მონეტები, რაც არის დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Კარიერასთან დაკავშირებით თუნდაც, აი რაღაცა თქვენს საქმიანობასთან, თქვენს ცხოვრებასთან არ დაკავშირებული ეს ინფორმაცია. რაც სინათლესთან, ნათელთან არის დაკავშირებული, იცით? ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე
ცხოვრობდა ცოტა არ იყო სიბნელეში, არ იყო გამონათება, ნუ რაღაცა სიტუაციების გამო თუ ვიღაცის გამო იყო შეზღუდული მისი თავისუფლება და მისი ნება, აი ეხლა უკვე სხვა სიტუაცია. დეკემბრის თვე შეიძლება ითქვას, რომ იქნება კვანძის გახსნა. Კვანძის გახსნა გაიხსნება აი ის ჩაკეტილობა და თქვენ ცხოვრებაში ჩანს სიძლიერე, ნაბიჯების გადადგმა უფრო თამამად და მეტი ენერგეტიკა ჩანს. მეტი ენერგიები ნახეთ, კიდევ ახალ ამბავს იგებ, ნუ ალბათ ეს ამბავია ის. მაცნე ჩანს. Რაღაცა ახალი იწყება, ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება სალვადორ დალის ტაროს, თქვენ ჩანხართ ასე გაძლიერებული. Რაღაც ბერკეტებს ფლობთ, ეს შეიძლება იყოს თქვენი უნარები, თქვენი შნო, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, ჩანხართ გაძლიერებული და აი ამ უნარებს გამოიყენებთ თქვენ. ნახეთ სურვილის ასრულება. Სურვილის ასრულება და არ შემიძლია ამასთან ერთად არ ვაჩვენო აი ესეც, ნახეთ. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ან შეიძლება სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენ თავს აღწევთ რაღაც გამოუვალ სიტუაციას. თქვენზე ასე ვთქვათ, როგორც ენერგო ვამპირი ისე მოქმედებდა, შეიძლება კონკრეტული პიროვნება, შეიძლება კონკრეტული სიტუაცია. Am situațiidan tkven gantavisuflebul chanxart gantavisuflebuli chanxart aba kidev minda yak ai am situatsiaze kidev minda davsva shekitkhva rogor gznobdit tavs tkven ai am situatsiashi an sheileba ekhlats khtebodes es atsqoshits aba vnakhot rogor gznobt tavs rogorts gamoikveta ak namakatsi მამაკაცი პიროვნება, რომელიც თქვენ რაღაცნაირად გიშხამავთ ცხოვრებას, გიზღუდავთ ცხოვრებას, თავისუფლებას. Შეიძლება ეს იყოს უბრალოდ საყვარელი მამაკაცი, შეიძლება იყოს მეუღლე, ნუ ვიღაცა პიროვნება, რომელიც როგორც ენერგო ვამპირი, როგორც ტვირთი, აი ისე არის თქვენ ცხოვრებაში. ტვირთი. Შეიძლება ეს არ იყოს, ვთქვათ, საყვარელი მამაკაცი, უბრალოდ პიროვნება, მამრობითი სქესის. Რომელიც გიმძიმებთ ცხოვრებას. Ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენი. Და ნახოთ აბა დეკემბრის თვეში როგორ გხედავთ თქვენ ამ სიტუაციიდან განთავისუფლებულს. Ну, აქ ჩანს ესეთი პაჟის კვერთხები, სურვილების ასრულება. Თუ თქვენ იმყოფებით მამრობითი სქესის, მაშინ თქვენი სურვილების ასრულება ჩანს, ანუ განთავისუფლება ამ სიტუაციიდან. ხოლო თუ ქალბატონი ჩანხართ, მაშინ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ესე. Შემდეგ ეხლა რა მაინტერესებს? Რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად? Ეს ზოგადად. ზოგადად ვისაუბრეთ დეკემბრის თვეზე. Რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად? Ნახოთ. Რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად? აბა შევხედოთ. დეკემბრის თვესთან ერთად მოდის სიხარული, ბედნიერება, წარმატება, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს ტუზს. ტუზი ეს არის, ну, საერთოდ ტუზი არის უმაღლესი ენერგიები, ხო? მაღალი არკანია ტაროში, კარტში საერთოდ. Და აი ასე ჩანხართ თქვენ დეკემბრის თვეში, რაღაც გამართული, გაძლიერებული, მტკიცე და ბედნიერი. თქვენი მიზნების მიღწევა, თქვენი შანაფიქრების მიღწევა. კონკრეტულ სიტუაციებზე, კონკრეტულ ადამიანებზე გამარჯვება დეკემბრის თვეში. Დაბამ ნახოთ სალვადორ დალის შევეკითხოთ დეკემბრის თვესთან დაკავშირებით. Რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად? Რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად? რა მოდის დეკემბრის თვესთან ერთად ნახოთ? Tu თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, ვინც ეხლა მიყურებთ და დაინტერესებული ხართ, თქვენ ჩანხართ იმპერატრიცა. Როგორც იმპერატრიცა ისე ჩანხართ, გაძლიერებული ქალი,
survilebis asruleba, bevri ragats, iseti berketebi gakt ragats damtsavi, tken samqaros mieri. Planeta Mercuri, ceschovani planeta. Energiebi. Inda mizan dasakhuloba. Visa chvilis qola unda, chans chvilis qola. Visat rag dasakhuli karierashi biznesi miagtsevs amas. Nu, imperatrița, dar mă uitkin, e tună, gata, zala opule, bă, acum calbaton, scho. Didi energie, bitrialeps, decembrie, tveși. Da, e citraris, es didi energie, birugoria, sutari, cu sutari, arbepsi, citra, gata, mstelopa, titku, gata, mostrebazia. Mostrebazia sakme, rom vinaidan tslis boloa da ragatsa, ai rom movasrot, ragatsa chkara chkara chkara, ragatsa dasakhuli mizani autsileba ragatsa dekemberši unda moxtes da ese. Ak chans kidem mepis monetebi, monetebis mepe uprosorat. Salvador Dali tviton autoportreti gamotsakha, tviton ari amarganze. Nu es aris pironeba, romelis aghtsels ragatsa tavis chanapiekrs da gmaqopilia. Tkvenc ase miagtsevt didi albatobi, didi perspektiva, ro miagtsiot dekembris tveši tkvens dasakhul mizans. Zogadat dekembris tve chans, ragatsa rogorc kmaqopilebis, kmaqopili adamianebis tve. Chanapikrebis asrulebis tve. Kho, shemdeg ra movlenebi da ra situatsiebi modis dekembris tveši. Apa vnakhot erti. Ra movlenebi da rogor khedavs am movlenas tu movlenebs rogor khedavs am movlenas orakuli vnakhot shevkhedot isev da isev amodis dauzereli dauzereli ki ara da jer tsaukitkhav jer utsnobia jer utsnobia ar aris snobili titon tarostvisats ar ar ara printsipshi taro micis magram tkventvis aris jer utsnobi Ragața, ragața, ai ambavi, ai cit, argi ambavi, modis, cuantui, ragața, sinatle, nateli, ragața, dacă au și rebuli, siharotan, sinatle, stan. Rogorc, vira bisbolos, romaria, ragața, sinatle, ragața, se tamocine, baho, ragața, ucune, ucune, arsuli smere, ho, ragața, didi molodini smere, ragața, imedebis gamartleba, ai ragața, eseti, rom gamoi, heda, toalepște, gamoi, natept, ho, ai ragața, eseti informația. Inaheba, i-am țigânși inaheba, gerararist pentru snobili. Esari atianis monetebi. Esmi guanișnipsrom, aris kmaqopileba, gemogeli tu prosulat kmaqopileba, ais movlenebi modist kvenken, kmaqopilebi siharulze bedinirebi se momtani. Modit ehlașevegit hot Salvador Dalisac, ramovlenebi de la situațievi modist, giahodeba tu prosulat. Ra situațiebi giahlovdebato. Damtavrdeba stagnațiis periodi. Es sheileba iqos, nu visats aqs sasamartloshi ragatsa sakme. Savaraudot sasamartlos sagitkhit dasruldeba da abar rogor dasruldeba vnakhot. Rogor dasruldeba ftishchezevnit. Ftishchezevna uzarmazari. Da tkveni miznis miqceva. Miznis miqceva, tsiskris varsklavia. Ragats didi lodinis mere, nu ragatsebi rom moxteba, isa esa da tkveni miznis miqceva chans ak. Mainz, mainz aghtsevt tkvensas. Es aris me17 arkani. Mankanebi zalyan momravda tbilishi, zalyan. Chems kuchaze. Romelzedats erti 4 წლის წინ ბავშვები კალათბურთს თამაშობდნენ, ეხლა ისეთი მოძრაობაა რომ აი არ ვიცი. სასწაული. Შემდეგ, ესე იგი, რას იკეთებს უნდა ელოდოთ? რას იკეთებს უნდა ელოდეთ? ელოდოთ, უბრალოდ. რას იკეთები მოდის, მომავლიდან.
ვნახოთ სიკეთეები გვინდა ჩვენ სიკეთეები სიკეთეები თქვენ თავისუფლდებით რაღაცა ტვირთისგან ზედმეტი გადის თქვენი ცხოვრებიდან მემხედველობაში მაგ ზედმეტი არა მარტო უძრავი ქონება არამედ სიტუაცია რაღაცა აი ეს ზედმეტი ტვირთი რომელიც იყო თქვენგან თქვენგან გადის თქვენი ცოტა იყოს ფიქრები ჩანს ამასთან დაკავშირებით ნერვიულობა მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ რაღაცა დემონური ფიქრებისგან და შეიძლება ითქვას ეს იყო ეს იქნება მეორეთ მოსვლა ნუ რა თქმა უნდა მეორეთ მოსვლა იქნება იმიტომ რომ თქვენ თავისუფლდებით რაღაცა ძველი ბალასტისგან ეს არის ყველაფერი ენერგიებთან დაკავშირებული კი ბატონო შევხედოთ ახლა ლენორმანს დეკემბრის თვე და ბოლოს კიდევ შევეკითხებით დეკემბრის თვე ზოგადად როგორ გამოიყურება როგორც ენერგიების თვალსაზრისით რა ენერგიები იტრიალებს დეკემბრის თვეში ნახოთ ლენორმანს აქვს სასწაული პასუხი ამაზე ტუზის კვერთხები სურვილის ასრულება სხვათა შორის ჩვენი საუბრის დასაწყისში გამოჩნდა ესეთი პასუხი სურვილების ასრულება ტუზის კვერთხები ტუზის კვერთხები და გამარჯვება ან პიროვნებაზე ან კონკრეტულ რაღაცა სიტუაციაზე რაღაცისგან თავისუფლდებით და რაღაცა მოდის თქვენკენ ძალიან კარგი ამბავი მოდის თქვენკენ ნახეთ გამარჯვება რაღაცა მრავლობითი კარგი ამბები კარგი ბევრი ამბავი სოციუმში ხალხისგან იცით რა იმ ხალხიც კარგად იქნება თქვენს მიმართ განწყობილი დეკემბრის თვეში განსაკუთრებით ხალხისგან თანადგომას იგრძნობთ ყველაფერი ცუდი მიდის წარსულში აი ეს ყველაფერი ცუდი გადადის წარსულში ახლა შევხედოთ ჩვენ ზოგადად დეკემბრის თვეს ახლოვდება ახალი წელი და ვნახოთ დეკემბრის თვე და დეკემბრის თვის გადასახედიდან როგორ ხედავს მომავალ წელსაც მომავალ წელზე ჩვენ რა თქმა უნდა გავშლით ტაროს ჩავწერთ ვიდეოს და ღმერთმა ინებოს რომ პირდაპირ ჩართვას ჰქონდეს ვნახოთ აბა დეკემბრის თვე ზოგადად და დავასრულოთ კი ბატონო ჩანს კიდევაც რამდენჯერმე გამოჩნდა რომ თავდება რაღაცა და იწყება ძალიან კარგი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში გასაღებს იჭერთ ხელში ეს გასაღები მე ვახსენე კიდევაც რაღაცა ბერკეტია ერთგვარი იარაღი რომლითაც თქვენ შეაღებთ კარებს თითქოს ახალი რაღაც მეორეთ მოსვლა იქნება თქვენთვის სასიკეთოდ მოსვლა სასიკეთო კარგი ამბების სამყაროში გადადიხართ კარგი ამბების წარმატება ბედნიერება გაჯანსაღება ვისაც აქვს ამოტყობა რა ქვია ჯანმრთელობის პრობლემა კარიერული წარმატება სასამართლოში გამარჯვება აბეზარი ადამიანებისგან თავის დაღწევა და ასე შემდეგ ნახოთ აბა ახლა შევეკითხოთ სალვადორ დალის როგორ ხედავს დეკემბრის თვეს და ასე დავასრულოთ როგორ ხედავს დეკემბრის თვეს სალვადორ დალის ტარო დეკემბრის თვე იქნება ემოციურად ძალიან ისეთი სავსე ამოვიდა სამართლიანობის არკანი აბა ვნახოთ რას მიგვანიშნებს სამართლიანობის არკანი რისი თქმა უნდა თვისფარველობა შეწევნა ყველა დონეზე ყველა სიტუაციაში ღვთის შეწევნა იქნება უზარმაზარი პირდაპირ აი მინიშნებების ცვენა იქნება მინიშნებების დეკემბრის თვეში თუნდაც სიზმრის სახით თუნდაც რაღაც ერთნაირი ციფრების ერთნაირ ციფრებს თუ დაინახავთ რაღაც ესეც მინიშნებები იქნება ნუ რაღაც თუ მოისმეთ ვიღაცის ლაპარაკს დაუშვათ თქვენთან დაკავშირებით თქვენთან დაკავშირებით კი აი მაგათაც საუბარს რომ მოკრათ ყური რაღაცა ფრაზას ხო აი ესეც მინიშნება იქნება თქვენთვის ღვთის შეწევნა ღვთის მადლი იქნება ძალიან დიდი თქვენზე დეკემბრის თვეში
Aici te informația e hot cu întuiți ce mă Decembrie 2000 de când și rebit. Ramodis decembrie 2000 ertat. Didi madlubarum ce mătă ertat i gavit. Didi madluba vinț gamuit eret daros arhida vinț echlait ert. Vinț hart stumbris atucit ce mă sulik velas didi madluba tkven. Aici ocros casarebi. Romelic amovida. Da, este informația romelic gajgherda adres. Lenormanisgan. Es arit kveni. Da, decembrie 2. Decembrie 2 stan, dacă aș fi repetat, ai informația. Ocros ca să repirasați, iger tkven helshi, da, est kven și a gesmit, est kveni ca să gete belia, ragaț, ragaț în nabigi una gadat gat, da, șansebi aris didi. Tu ești parvelubat, da, tu ești evnat, rad kvan udat kven kehmarba, da, tkven spare sari. Gamuit eret daros arhi, visați argamogit eriat, da, da, like it video kvemot. Titoulit kveni like, titoulit kveni moțoneba, irverikshit kventvis aris auzilebeli, rom tkven unda gamoxvadot madlireba, aseti kargi informatsiis sapasuxot. Tkveni madlireba auzilebelia darostvis, rom man upro zustat da upro kargat imushaos tkventan mimartebashi. Tkveni qoveli madlireba aris chemtvis, rogorc motivatsia auzilebeli, rom qovel dge aise gavshalot kventvis sajarot eseti tematuri, rats, gashlebi rom movaxdino, svadasva dastit, orakulit, savodor dalis taroti, citeli da shavi brilliantebi ixo geqvart, ai es. Kho, ai ese. Moklet tkven samsakhurshi vart arostan ertat. Gamoxvadet madlireba, da like-et da rats sheikhoba personalurat aros kartis gashla, visas mogesurvebat, shegizliat damiregot WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi. Shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343, vimeoreb 599577343. Damireget damimessage, davtkvat dros saati da tkventvis gavshalot taro, tkvenive chartulobit. Minda gisurot jamteloba, bedinireba, kargat opna, da, ghtisparveloba, konotet. Momoval shekhvedramde.